Ამოქალაქო აქტივისტებს, ვინც პუტინისტური ორგანიზაციის ოფისების გახსნას აპროტესტებენ, მოკვლით ემუქრებიან. Მათ შორის არის სამირა ბაირამოვა, რომელმაც მარნეულში პრორუსული კონსერვატიული მოძრაობის ოფისის ფანჯრებზე უკრაინისა და ევროკავშირის დროშები დახატა. Მისი თქმით, ამ პროტესტის გამო მას სიცოცხლის მოსპობი დღიად ემუქრებიან და უგზავნიან შეტყობინებებს სოციალ რუქსელში. Ის შინაგან საქმეთა სამინისტროს რეაგირებისთვის მიმართავს. Გვანცა გავაშელი გვეტყვის, ვინ დგას მუქარების უკან. Დაახლოებით 9:00 საათია, რაც სამირა ბაირამოვა მარნეულის პოლიციის განყოფილებაში იმყოფება და იგი აძლევს ჩვენებას იმასთან დაკავშირებით, რომ ორი დღეა ფაქტობრივად რაც იღებს მუქარის შემცველ შეტყობინებებს სოციალურ ქსელში, მას სიცოცხლის მოსპობით ემუქრებიან, როგორც ტროლებისა და ბოტების მეშვეობით, ასევე რეალური ადამიანებიც უგზავნიან ამ შინაარსის შეტყობინებებს, რომელთა იდენტიფიცირება მისთვის არის შესაძლებელი. Სამოქალაქო აქტივისტი თხოვს სამართალდამცველებს დახმარებას, რადგან ხედავს რეალურ საფრთხეებს მასთან დაკავშირებით. Da, ეს აგრესია პუტინისტური ძალების მხრიდან გააქტიურდა მას შემდეგ, რაც სამირა ბაირამოვამ გუშინ კონსერვატიული მოძრაობის ოფისზე დახატა უკრაინისა და ევროკავშირის დროშა და ამ ფორმით მან გააპროტესტა მსგავსი დაჯგუფების არსებობა მარნეულში და ასევე მხარდაჭერა გამოხატა ამ ფორმით უკრაინის მიმართ. Სამირა ბაირამოვა აცხადებს, რომ აგრესიული ჯგუფები არ წყვეტენ მუქარას და ზეწოლას და შესაბამისად დროულად უნდა მოხდეს ამ პირების იდენტიფიცირება და მათი დაკავება. Შენს დედას რო გნახავ, ქათამივით უნდა მოგაჭრა ეგ თავი, შენი ურჯულო დედაცი. Მუქარა იყო, რომ სადაც შენ დაგინახავ, ქათმისავით მოუჭირე შენ ყელს თავს. Მიზანი ეს იყო, რომ რატომ იქ ვთქვათ, რომ ალტინბოს მათი სიმბოლური ჯვარის ნიშანი არის და რატომ ეს შეუყვებე ჯვარს და ამით ამართლებენ თავს. ჩვენ ვიცით, რომ ეს სიმბოლური არის, ისინი უბრალოდ მანიპულაციას აკეთებენ ამ ჯვარით, ამ ჯვარის უკან და ქვეშ არ არის საერთოდ რელიგიური, ვთქვათ, რომ არანაირი მიზან მიმართულება, რელიგია არის მიშვიდობა, ისინი პირიქით მოქმედებენ და შესაბამისად ფაქტობრივად იმ ჯვარს საერთოდ ქრისტიანულ რელიგიასთან, ქართულ ხალხთან არანაირ კავშირს ჩვენ ვერ ხედავთ. ჩვენ ვიცით, რომ ისინი ვინ არიან. ისინი არიან უბრალოდ მათყარები, მოღალატები, ჩვეულებრივ შოვინისტები არიან. Სიცოცხლის მოსპობის მუქარის გარდა ასევე სამოქალაქო აქტივისტი იღებს შეურაცხმყოფელ განცხადებებსაც, ადგილი აქვს ეთნიკური და რელიგიური ნიშნის დისკრიმინაციის მცდელობებს. Როგორც თავად სამირა ბაირამოვა ამბობს, ფაქტის შესახებ ინფორმირებული არის სახალხო დამცველიც და იგი ამ წუთებში აძლევს სწორედ ჩვენებას მიმდინარე დღეების განმავლობაში მის მიმართ განხორციელებული ძალადობის მუქარისა და მუქარის პაკრებზე. Მას იმედი აქვს, რომ ამჯერად მაინც შინაგან საქმეთა სამინისტრო ყურადღებას მიაქცევს ფაქტს და მოახდენს შესაბამის რეაგირებას.